როგორ დამიბერდი ჩემო საქართველო, შენზე ერთი ლექსი როგორ არ დავწერო, მინდა შენი თავი ყველას გავახსენო, ჩემო საქართველო თურმე სადარდელო. ისევ ლამაზი ხარ, წლები არ გეტყობა, მტერსაც შეშურდება შენი გარეგნობა. ისევ მოციმციმებს შენი არემარე, იცი მიამგრძნობებს ვერსად დავემარე. ისევ მოშრიალებს მთიდან ნაკადული ალბათაკაცმოვა, მალე გაზაფხული. მაგრამ ეს გრძნობები სათქმელს თუ გაბედავს, ამდენ ტკივილს დარდი გულს გახეთქავს. როგორ დამიბერდი ჩემო საქართველო, ჩემო სიამაყევ თურმე სანატრელო. მინდა ყოველი დღე ფიქრში გავათენოთ, მინდა შენი თავი ყველას გავახსენო, ჩემო საქართველო თურმე სადარდელო.